და პასუხი გაიცით ჩემ კითხვას. იმიტომ რომ აი ესეც ისეთი კითხვაა, თითქოსაც ძალიან მარტივი, მაგრამ შეიძლება შეგიშალოს. ბევრს ეშლება. ჯერ დაწერეთ და გიპასუხებთ ვინ გასცა ახლა აქ სწორად პასუხი. Also სულ არ მინდა შენი ყვავილები ღმერთო ჩემო. ჩაო. საკმარისი შეცდომები უკვე დავნახე. აი მაგით შეგეკითხეთ ეხლა ეგ. იმიტომ რომ ეს ეშლება ძალიან ბევრს. Leben-ში იგულისხმება ხალხო ყოველთვის ქვეყანა. Leben, ან როცა იტყვიან, wo lebst du? Seit wie lange? ა? რატო არის არასწორი აბა? რამდენი ხანია რაც ცხოვრობ? Seit wie lange lebst du in Deutschland oder wohnst du hier und hier? Seit 2 Jahren. არსებობს ესეთი პასუხი. სანამ ვიღაცას გაკრიტიკებთ, რაღაცა ქველი მაინც უნდა გქონდეს, საიდანაც იცი რომ შეცდომაა. აა, ხო, seit wie lange Kroatien oder ich lebe da und da und da. მასე იყენებენ ჩამოსულები. კი, ოღონდ ამჟამად მარტო სალაპარაკოზე მაქვს ადგილი, არანაირი დონეებს ვეღარ ვაკეთებ, იმიტომ რომ უკვე სავსე მაქვს დონეები და მეც ვეღარც გავწვდები, ასე რომ ვისაც სასაუბრო გინდათ, sehr sehr gerne, შეგიძლიათ აქ TikTok-ზე მომწეროთ, რატომ წერთ და ყველაფერს მერე გამოგიგზავნით. ყველა მონაცემებს. უბრალოდ მარტო სალაპარაკოზე მაქვს ადგილი, მეტი არ მაქვს. კარგი, მოკლედ ლებენი უკვე გავარკვიეთ, ხო? ეხა მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ და თქვენ მიპასუხეთ სწორად. Wo wohnst du? ეს ლებენი და wohnen-ი ეშლებათ. Wo wohnst du? მედით აბა დაწერეთ. Wo wohnst du? მე ნიდერზაქსენში ვარ. ნიდერზაქსენში საუბრობენ ყველაზე სწორ გერმანულს. და ეხა გადაამოწმეთ ჯერ, მერე მიპასუხეთ. Also, wo wohnst du? რას უპასუხებთ? პირველი პასუხი მივიღე, შემდეგი. ქეთი, ich wohne in Tbilisi, მივიღე. შემდეგ? Hochdeutsch, ანუ კარგ გერმანულს. კიდევ კარგი რომ მარტო აქაურობაზე ვარ შეჩვეული, თორე რო ამრეოდა, ალბათ მეც ვიტყოდი, ოკეი, seit wann, უი, ეს ესე არ შეიძლება და გერმანული თუ იცი და თუ აზრზე ხარ, შეგიძლია ძალიან ბევრი წინადადება ისე გააკეთო შენ როგორც გინდა, მთავარია სწორად ააწყო. ხვდები? ის კი არ არის რომ მარტო აი ეს წინადადება მარტო ესე იწყობა. შენ ის სიტყვა თუ იცი და თუ იცი რას ნიშნავს seit wann, რატო იყენებ იმ seit wann-ს, ყველა სიტყვაში შეგიძლია ჩადო. ხვდები? და მით უმეტეს მერე მიწები განსხვავდება, რა თქმა უნდა, თავისი იმენა ტონიც კი სხვებენ..